მესამე პუნქტი. შენ რომ გესმის რა არის სასამართლო? რატო დამიგდარი მეთქი მეგიტყვი? მეკითხები რა არის სასამართლო, შენ თუ გესმის? შენ ხო ნაცვლამი არ გეტყვი. ნაცვლამი ხარ შენ. არ გეტყვი, იმიტომ რომ შენ ნაცვლამი ხარ. ეუბნება, ვისაც შეიძლება გული გაუხსნათ. გასაგებია. ხო. ბრალია ეს, ბრალი. გაუცებული გასანა. შენ იცი მანამდე რა იყო? ნაცვლამი მე რა იყო? ნაცვლამია ეგ, ბავშვი. არა ვარ მართლა. ხო და გაშეთი. პატივცემულო ბერო, და მიაგე ის პატივი რაც ეპისკოპოსს ეკუთვნის. ძალიან მე როგორც მე ხო მივაგე გუშინცი თუ რამდენი სამი დღის წინ შენ აქ გახსოვს მე რა ვიყარებ და მეუბნები რომ ხარ უნდა წახვიდეო და ტყუი ხარ. აბა რატო დამიბარე? ტყუი ხარ შენ. ეხლა გეუბნები გითხარი. იმ დღეს მე რა გითხარი შენ სასამართლო იძახი? რა გითხარი? რა გითხარი? არ გახსოვს? მამა გიორგის არ ბრძანე. აგერა. კი. მამა გიორგიზე რაც გითხარი ის გაითვალისწინე როდის მე. და შენ გესმის როდის სამი შენ ვინ ახარ რომ იმსჯელო? ვინ ვარ? ვინ ახარ რომ იმსჯელო შენ რა? ცოდვილი ბერი და გაბრიელი. თუ ცოდვილი ხარ წადი. დიახ. საიდანაც მოხვედი იქ წადი. საიდანაც მოვედი. იქ წადი, ხო? გასაგებია? მაგრამ გაიგე თუ არა? არა, მე გაიგე? მაგრამ მე რჩევა არასოდეს არ ესე რჩევა არ არის, ესე ბრძანება. რა რა ბრძანება რა ბრძანება არის. ეპარქიაში მე მაქვს უფლება ბრძანებისა. შენ აქ არაფერი არ აქვს. შეიძლება მირჩიო რომ წახვიდე, მაგრამ მე მივირჩიე, მე მივირჩიე შენ რაც უკეთესია ბერისთვის. შენ ვერ გაიგონე, გახვედი და დაიწყე სისულელეებს ლაპარაკი კიდე. ხო და ეგ უკვე აღარ გელაპარაკე. Facebook-ზე დავწერე შენ რაც გააგეთე. რა. რას იწევი ახლა? მე უფრო. რას იწევი ახლა? შენ არა ხარ ისეთი პიროვნება. მე გეუბნები შენ ეხლა წადი, წადი ადამიანი და გული გაუხსნე. შენ წადი სადაც კაცო, გაანებე თავი. დაო და გამიცნი მარტო შორიკა რა შენ. შენ კაცი ბრალი თავხებია ვიღაცა. გაანებე თავი. ხვალ წავიდე მე ხვალ დღესვე წავიდეს მე უფეკე, ხვეწები გთხოვთ რა. დღესვე და ხო დღესვე. დაწო. ხვალ ვინმე წადი. რაც ხვალ არ წავიდე. მომზადები? რა მოემზადები? როგორ რა რა ბაგით ბანი, კი ბაგით მამა გიორგი კარგად იცის რომ ფიზიკურად ეხლა გაქვს. ჯამჯერ აი აი იყოს მანქანები კაი ადგილას არის. დამელოდო რა. აბა რა მდელი გამოდის შენ ვინ ვინ შენ თავი? მდელი საჩუქრად გამოდის ის მდელია? შენ ვინ მოგია შენ თავი? შენ ხო და თუ ნაგავიხარ წადი სარაგონო რა. ეგრე გამოდით შენ რა თქვი რომ ნაგავი ხარ? წმინდანი გზა ნაგავი სანაგავი უნდა იყოს. მამა ატოზე რომ ველაპარაკები და არა, შენ თუ გახარ ნაგავი სანაგავი წადი. მამას დამინახავ. აი, აი, გაანებე. გაულახავდები. ზუსტად ეგ უნდა კაცო. ვიცნო შენ გიცნო მამა დავით საიდან ვიცნო საიდან გიცნობ და როგორ მოიხადე მე ვერ ვიცნობ თავზე მოიხადე აი ვიცნო რა ეხლა ვერ ახსნო მომგარდაო რა ვქნა ახლა შენ თუ ვერ ვიცნობ ხო და შენც ვერ ახსნო თუ გცნობ მაშინ პატივი გვეცი ხმას მოიღებ ზედმეტად რა მინდა და წესი რაც იყავ და როგორ წესია მოიქეცი ისე რა მინდა რა არ იქცევი ხო და ხო და რას რომელი არ იქცევი ის შენ პატივი რატო მოხვდი მეც მოვა რა მე რა რატომ მოვა აზე რომ მოხვიდე უკვე მოდი ერთად წუგინა რა ხო და მოდი რა გამოგაც მე შენ პატივი არ იმიტომ რომ შენ სამართლი მე რა შენ მე უშევთან გაჩერებულია რა. გაჩერებული რა ხარ? კადი კადი ხო კადი ეს არ მინდა კადი ტელევიზიის კვლავ კადი კადი არა კადი კადი ბრალია ეს, ნაცვლამიგია რა. კადი კადი კადი.